Ფოთის მერის ვაკანტური თანამდებობისთვის 84 კანდიდატი იბრძოლებს საკონკურსო განცხადების მიღება 31 დეკემბერს დასრულდა. დღეიდან კი კომისიის წევრები კანდიდატების მიერ წარდგენილი დოკუმენტაციის განხილვა შეუდგებიან. კანონის შესაბამისად ფოთის მერი კონკურსის სახით შერჩეული კანდიდატებიდან საკრებულოს წევრთა უმრავლესობამ უნდა აირჩიოს. მერობის ყველა მსურველს განცხადების წარდგენის 10-დღიანი ვადა ჰქონდა. კომისიის წევრთა განცხადებით კანდიდატთა შორის სხვადასხვა პოლიტიკური სპექტრისა და სფეროს წარმომადგენლები არიან. სიის განსაჯაროვება უახლოეს დღეებში მოხდება. Мерат коалиция ქართული ოცნების წარმომადგენლის არჩევის მომხრეა ფოთის მაჟორიტარი დეპუტატი ეკა ბესელია, თუმცა მისი თქმით ის კომისიის გადაწყვეტილებას ენდობა. მიმდინარეობს პროცესი ამ განცხადების განხილვის და რამდენად სულ ყოფილია, რამდენად არ არის სულ ყოფილი და ამის შემდეგ ესა პირველი ეტაპი იქნება, ხოლო მეორე ეტაპი იქნება სულ ყოფილი განცხადების კანდიდატებთან გასაუბრების თემა და ეს იქნება ალბათ შემდგომი ეტაპი. კოალიციის წარმომადგენელი ჩემი სურვილია რომ იყოს ფოთის მერი, თუმცა არ მინდა იყოს ისეთი მერი, რომელიც იქნება ფოთისთვის მიუღებელი. აი ეს არის ძალიან პრინციპული პოზიცია, ამიტომ მე ფრთხილად ვეკიდები ამ საკითხს.